Salami. დღეს ჩემს სწავლაში მე წავიკითხე ჯოსეფ სმითის ისტორიაში, ჯოსეფ სმითის ისტორიის პირველი მუხლები, რომელიც აღწერს ჯოსეფ სმითის პირველი ხილვა და მისი ახალგაზრდობას, ჯოსეფ სმითის ახალგაზრდობაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ოჯახი. დიდი გავლენა ჰქონდათ მის აზრებზე და მის ქცევაზე და მინდა მოკლედ ავწერო მისი ოჯახი როგორი იყვნენ და როგორ ისწავლა ჯოსეფ სმითმა რა იყო მათთვის მნიშვნელოვანი და რა იყო მათი შეხედულება რელიგიაზე. ჯოსეფ სმითი იყო ერთი შვილი 9 შვილიდან, მას ჰყავდა 5 ძმა და 3 და ჯოსეფ სმითი უმცროსი იყო, ან მე როგორც მახსოვს, მე 4 ძმა იყო. მამამისი იყო ძალიან დაინტერესებული რელიგიაში, მაგრამ არ სჯეროდა რომ არც ერთი სექტა იყო მნიშვნელოვანი, ანუ ისე მიიჩნია რომ მათი ხელმძღვანელები არ იყვნენ სწორი და რომ ყველას აკლდა რაღაც ჭეშმარიტება. ყველას აკლდა სისრულე იესო ქრისტეს სახარებისა. ასე რომ ჯოსეფ სმითის მამამ გადაწყვიტა რომ მხოლოდ ბიბლიაზე ეყრდნობულიყო და დედამისი ასევე იყო ძალიან მნიშვნელოვანი რელიგიაში. რამდენიმე წლის ჯოსეფ სმითის დაბადებამდე ძალიან ავად გახდა დედამისი. მაგ დროს ევედრებოდა ღმერთს შვილისთვის, ევედრებოდა ღმერთს ჯანმრთელობისთვის და დაპირდა რომ თუკი გამოჯანმრთელდა, იგი მოძებნიდა ღმერთის ჭეშმარიტ სახარებას და რელიგიას და მთელი გულით მიჰყვებოდა ღმერთს. როდესაც ჯოსეფ სმითმა მიიღო მისი პირველი ხილვა, დედამისი ეკუთვნოდა პრესბიტერიანულ სექტს, მაგრამ ის მაინც დაუკმაყოფილებელი იყო და ეძებდა უფრო სწორ, უფრო ჭეშმარიტ სარწმუნოებას. ასე რომ, როდესაც ჯოსეფ სმითმა მიიღო გამოცხადებები და მორმონის წიგნი და ბოლოს დაარსა, ანუ აღადგინა იესო ქრისტეს ჭეშმარიტი ეკლესია, მისი მშობლები და მისი და-ძმები იყვნენ ძალიან მოხარულები და მალევე შეუერთდეს ახალ ეკლესიას. ასე რომ, ჯოსეფ სმითის ოჯახი იყო მნიშვნელოვანი მისთვის. მისმა მშობლებმა მას აჩვენეს ერთგულება ღმერთისადმი, აჩვენეს ჯოსეფ სმითს რწმენა და ლოცვის და ბიბლიის სწავლის მნიშვნელობა და ამას ჰქონდა დიდი გავლენა ჯოსეფ სმითის გადაწყვეტილებაზე, რომ ღმერთისთვის ელოცა და ეკითხა
თუ რომელი ეკლესია იყო ჭეშმარიტი. აბა, კარგად.